ძინავს, ძინავს, სულ ძინავს ამერს, ამერს. ისევ გაღვიძება ყოველ დილას, ისევ ხარ თეთრზე წოლით. Don't tell me რატომ არ გძინავს, რთულია ერის მამის როლი. ისევ გაღვიძება ყოველ დილას, იოგა დამწვანე მოლი. ვაშენებ შეკვეთილის ვილას, ვიყიდე ჰორიზონტის ზოლი. ტყეს ვიყენებ როგორც დამტენს, მაგნოლია ენერგიას მაძლევს. გაჭირვებულია ღმერთში დამდევს, საქართველო როგორ უძლებ ამდენს. ხალხს ვიყენებ როგორც მინდა, ვაი ღმერთი თუ მიყურებ ციდან, რას არ მოვიფიქრებ თუ მომინდა. ტონა ოქროს გამოვადენ ქვიდან. ამ ქვეყნის ნათება ნერვებზე მეთამაშება, დენდროპარკი მომისპეს ლანჩხუთელმა ბავშვებმა. არაფრით არ გამოვა ამ ყველაფრის დაშვება, დავიწყე ჩემი ხალხის სხვა ქვეყნებში გაშვება. ქუთაისშიც ვიყავი, ნახე რა შვება, მინდა ოქროების ჩემ ჯიბეში ჩაშვება. ერი გაიძახის ეს კაცი რა შვება, მომიწევს რაჭის მთების ზღვის დონემდე დაშვება. ვიცვლი ქუჩიდან ქუჩას, კუთხიდან კუთხეს, ათისკენ ძინავს, დავათრევ ბუჩქეს. იცი აიდან ბევრ რამეს, იცი აიდან ბევრ რამეს. ვიცვლი ქუჩიდან ქუჩას, კუთხიდან კუთხეს, მეტი ოქრო მომირჩენს, სიხარბის ნაისრევს, სიხარბის ნაისრევს. უკან ვტოვებ ქალაქებს, სადაც ჩემს სიკეთეს ყველა ახსენებს, როგორც შორ პლანეტებს. აქ ხომ ისევ ყველაფერს ბიძინა იძენს, აქ მხოლოდ მე ვკრავ everybody dance. თელი ტომი ცეკვავს ჩემს დაკრულზე, ბენგ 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 გასკდით გულზე, 20 ლარი სულზე, ქვეყანა მე მომანდეთ უკიდე განობამდე, ვიკიდებ კანონებს, ე, ვიკიდებ კანონებს, ე, ბენგ ბენგ ბენგ. რა არის შენი გენგეგმა? რა არის შენი გენგეგმა? რა არის შენი გენგეგმა? ჩემი მორჩილი სამყარო შექმნა. რა არის შენი სცენარი? მინდა გახვდეთ თქვენი დიდი კეისარი. ეს არის ჩემი გენგეგმა. უნდა დავიბონო ხალხის შეგნება. ეს არის ჩემი სცენარი. საგარეო კურსში შევიტანო ბზარი. შევცვალო ხალხის შეგნება. ეს არის ჩემი გენგეგმა. ისევ გაღვიძება ყოველ დილას, იოგა დამწვანე მოლი. იშენებ შეკვეთილის ვილას, ვიყიდე ჰორიზონტის ზოლი. ისევ გაღვიძება ყოველ დილას, ისევ ხარ თეთრზე წოლით. Don't tell me რატომ არ გძინავს, რთულია ერის მამის როლი. Everything is fine, everything is fine.